Ach, das weiß ich ja. Ah. პირველი შთაბეჭდილება, როდესაც მიიღეთ საჩუქრები, როგორი გქონდათ? ეს გამეხარდა და გულზე მომეშვა თითქოს. დივანი ახალი გაქვთ ხო? ეს და თქვენ გორი, ჩვენ თქვენ გვაჩუქეთ ეს ჩვენ უკვე მოხცა ესა. აი ეს მოცივარია. აი ეს გასხუნა და ეს კუხნა. შტაბები. და ეს რობოტია. ეს მასეთია. ეს ერთი ბერო და მეორე რა აიგორაფანია. აქამდე სად ეძინათ ბავშვებს? გადმოსვიდა ერთი წელი გავდა დივანი მოხრო და ისა გაფუჭი და გათხოდა ერთ. რამდენს გეძინათ დივანზე? ერთ წელი გადახედა ეძინათ ბიჭებსა. ძალიან დიდი მადლობა ჩერნოვეკის ფონდს. დიდი მადლობა კეთილ ადამიანებს და ამ თოკიო დაგვეხმარებია და იმედია ბინაზე ამდენად დაგვეხმარება ბინის თაობაზე. ანუ როდის გითხრეს რომ ბინა დასასრელი გაქვთ? წინა თვეში. მეშვიდე თვეს. ბავშვები ერთმანეთს არ უნდა და ის თან ძველია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.